ახსენებათ უშვები საბჭო, ეს არის კოლექტიური ორგანო. უშვები საბჭოში პრობლემა ისაა, რომ რუსეთი ვეტოს უფლებით სარგებლობს მაშინაც, როდესაც არ არის თავმჯდომარე ქვეყანა და მაშინაც, როდესაც არის თავმჯდომარე ქვეყანა. ეს სულ ერთვიანი პროცედურა, აქ წესი ასეთია, უშვების საბჭოს წევრი ქვეყნები ერთი თვის განმავლობაში ხდებიან თავმჯდომარე ქვეყანა, მაგრამ ეს არ არის რაიმე დამატებითი უფლებები ამ შემთხვევაში რუსეთისთვის. ეს არის უბრალოდ ხდომის წამყვანის ფუნქცია და გარკვეული საორგანიზაციო საქმეების შესრულების ფუნქცია. ასე რომ ეს არანაირ არც დადებით, არც უარყოფით გავლენას უშვების საბჭოს მუშაობაზე, მათ შორის საქართველოს სამმართველოში არ მოახდენს.